როგორ ხართ მეგობრებო? მეც არ მჯერა რომ ახლა ამ ვიდეოს ვაედიტებ და ვპოსტავ. მაგრამ დიახ, მე დავბრუნდი და ამ პერიოდის მანძილზე ჩემს ცხოვრებაში და ჩემშიც რა თქმა უნდა დროსთან და ასაკისმეტებასთან ერთად სიახლეები არის, რაღაცეები შეიცვალა და დროდადრო ამ ინფორმაციას თქვენს გაგიზიარებთ. თუმცა რაღაცეები მაინც უცვლელია, რა თქმა უნდა, და ამ ვიდეოს ღამის 4 საათზე ვაედიტებ და ვადებ ამ ხმას. და ასევე მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად გამომყევით და დაილოდეთ შემდეგ ვიდეოებს, რადგან იქ მოგიყვებით ჩემი ახალი საქმიანობის შესახებ და გეტყვით იმასაც, რომ ისევ გექნებათ წვდომა ჩემს პროდუქტებზე. და მე ძალიან მიხარია და აღფრთოვანებული ვარ ერთდროულად თან მხილავ და მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ. თქვენს ცხოვრებაში რა შეიცვალა მომიყევით და თან დავტყვეთ ახალი ვლოგით. პატარა ტილოები მქონდა და გადავწყვიტე, რომ ჩემი ოთახისთვის დამემატებინა პატარა დეკორაციები და ერთ-ერთ ნახატს თქვენს ხედავთ. მინდოდა რაიმე ისეთი შემერჩია, პინტერესტზე შევარჩიე სხვათა შორის მარტივი რის გამეორებასაც ყველა თქვენგანი შეძლებს, ამიტომ არ დაიზაროთ, არ შეგეშინდეთ და თუ ცდით, აუცილებლად გამიზიარეთ შედეგები, იმიტომ რომ იცით რომ ეს ძალიან მიხარია. რაც გავაცნობიერე, რომ არ არსებობს ცუდი საკვები და უბრალოდ მე მაქვს ცუდი ურთიერთობა მასთან დასწავლილი, საუბრობ კვებით აშლილობაზე, იმის შემდეგ ჩემი ცნობიერება გადაწერის პროცესია. ამერია საერთოდ გემოვნება, ამიტომ დღეს უკვე აღარ ვიცი რა მომწონს და რა არ მომწონს, ახლიდან ვადგენ გემოვნებას საჭმელში და აღმოვაჩინე, რომ მთელი ცხოვრება თუ ფიქრობდი, რომ მაგალითად ნესვი მიყვარდა და საზამთროს ვერ ვიტანდი, დღეს ნესვი არ მოწონს და საზამთრო მიყვარს. იმიტომ რომ ფიქრობდი, რომ საზამთრო არ იყო უსაფრთხო პროდუქტი. რა თქმა უნდა, ჩემი ვლოგი კერვის გარეშე რანაირად იქნებოდა და ეს ქურთუკი ძალიან ნერვებს მიშლიდა, იმიტომ რომ გარესხვის შემდგომ ეს ბამბა აუცილებლად იწებებოდა და შემდეგ ამის გასწორება იყო მთელი პროცედურა, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ჩემი ცხოვრება გამემარტივებინა და ეს ბამბა ამომიცალა. სამაგერად მივიღე ახალი პროდუქტი, რომელსაც გამოვიყენებ შემოდგომა გაზაფხულზე და შედეგი ძალიან მომწონს, თქვენ რა სიტყვით. რა თქმა უნდა, პროცესი არ იყო სასიამოვნო, სჭირდებოდა შრომა და იმაზე მეტი დრო დასჭირდა, ვიდრე აქ ვიდეოში ხედავთ. თანაც მე დიდად არ მიყვარს ხოლმე ტანსაცმლის დაშლა. ტანსაცმლის დაშლას მირჩევნია, რომ თავიდან სრულიად თავიდან და ნულიდან შევკერო, იმიტომ რომ ტანსაცმლის გახსნა არის საკმაოდ შრომატევადი, ნერვები ჭირდება და ზოგჯერ მე თვითონაც ვფიქრობ და ვეკითხები ჩემ თავს, საიდან მაქვს ამდენი ნერვები, იმიტომ რომ მეც მიყვარს. მართლა მიყვარს. და ამ ვიდეოს რო ვაედიტებდი და თან ამ ყველაფერს უყურებდი, კიდევ ერთხელ ვეკითხებოდი ჩემ თავს, მარია, რანაირად გაქვს ამდენი ულევი ნერვი? რანაირად? არ ვიცი. ნერვზე გამახსენდა, რომ თქვენთვის არ გამიზიარებია ეს ინფორმაცია, რომ ასევე ვარ ტრანსფორმაციული კოუჩი და ხელოვნებასთან ერთად კოუჩინგშიც მოღვაწეობ პარალელურად. შესაბამისად ვატარებ პირად სესიებსაც და თუ დაგჭირდებათ მსგავსი სერვისი, მე თქვენს განკარგულებაში მიგულეთ და არ მოგერიდოთ ჩემთან მოწერა. მთელი ეს დრო ვფიქრობდი, რომ ნიშა არ მაქვს და ვერ ვარჩევ ერთ კონკრეტულ პროფესიას, ერთ კონკრეტულ თემას იმისთვის, რომ სოციალურ ქსელში აქტიური ვიყო და ასე შემდეგ და ეს იყო ჩემთვის წნეხი და ზეწოლა, რაც ჩემ შემოქმედებით უნარს ბლოკავდა, იმიტომ რომ ყოველთვის ჩემ თავს ვეუბნებოდი, რომ ის ყველაფერი, რასაც ვაკეთებ, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანებს მოეწონოთ. ვერ გავაცნობიერე ის, რომ სინამდვილეში ჩემი ნიშა ყოველთვის იყო შერეული კონტენტი მაგალითად და ასევე ცხოვრებაშიც მსგავსი ნიშა მაქვს. არ შემიძლია რაიმე კონკრეტული პროფესიის ან მიმართულების არჩევა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემთვის ეგ იგივე, რომ საკუთარი თავი ვაკუუმში გამოვტოვო და აუგრძალო საკუთარი რესურსის გამოყენება და განვითარების უფლება. ფიქრობ, ეს ძალიან ბევრი ხელოვანი და შემოქმედი ადამიანის პრობლემაა, ვისაც მრავალმხრივი ნიჭი და რესურსი გააჩნია.
ამიტომაც ნუ მოусმენთ განზოგადებულ რჩევებს, რომელიც ინდივიდუალურად თქვენ არ მოგერგებათ, იმიტომ რომ ამას შეიძლება დახმარების ნაცვლად პირიქით ხელი შეგიშალოთ და საქმე გაგიფუჭოთ, რადგან ყველა ადამიანი ინდივიდუალურად ფუნქციონირებს. ეცადეთ საკუთარ თავს ინდივიდუალურად მიუდგეთ და შესაბამისად გაუგოთ, დააკვირდეთ, შეისწავლოთ და ხელი შეუწყოთ. და გახსოვდეს, რომ სრულიად ბუნებრივია შენი მრავალმხრივი და დიდი რესურსის ქონა და შესაბამისი ფუნქციონირება უბრალოდ არსებულ განზოგადებულ სისტემას ვერ ვერგებით და რეალურად არც ეს არ არის პრობლემა, უბრალოდ ჩვენი კონკრეტული ინდივიდუალური სისტემა გვჭირდება, რომელიც ამ ბაგს გადაფარავს და ხელშეგვიწყობს. ამაზე სხვა დროს ვისაუბრებ Instagram-ზე და აუცილებლად გამომყევი თუ კი გინდა მსგავსი კონტენტი და ინფორმაციები უფრო ხშირად მოისმინო. ახლა ჩემს თავს დაბადების დღეზე iPad-ი ვაჩუქე და ეხლა ვცდილობ რომ Procreate მოვერგო და გაგიკვირდებათ და სიმართლე გითხრათ, ჯერ ვერ მოვიკომფორტე, არა და არ მქონია მსგავსი შემთხვევა, რომ რომელიმე სახადავ აპლიკაციასთან დისკომფორტი მქონოდა და მალევე ვერ მოვერგე. ალბათ იმიტომ რომ ცოტა განსხვავებული მენიუ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ გავიგე რა სად როგორ არის და როგორ მუშაობს, მაინც რატომღაც Photoshop-ი მირჩევნია და Adobe Fresco. ჯერჯერობით ჩემი ფავორიტი ეს ორია. ვფიქრობ, გადავიღო თუ არა, ხატვაზე ადრეც მქონდა ეგ იდეა. ხო და გადავიღო თუ არა, ვფიქრობ დამიწერეთ კომენტარებში, გაგიზიაროთ თუ არა ხრიკები ან მარტივი ილუსტრაციების ტუტორიალი თუ როგორ უნდა დახატოთ. დამიწერეთ კომენტარებში. რა თქმა უნდა, არ უნდა დაგავიწყდე შენი ემოციის გამოხატვა, თუ მოგეწონა და მოგწონს ის, რასაც ახლა უყურებ, დაალაიქე ეს ვიდეო და გამოიწერე არხი იმისთვის, რომ არ გამოგრჩეს სასიამოვნო, საინტერესო და ასევე სასარგებლო ვლოგები, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ჩემი კონტენტი ხშირად იძლევა სასარგებლო რჩევებს ხელოვნების შესახებ და ვფიქრობ, დაემატება კიდეც ფსიქოლოგიის შესახებ, იმიტომ რომ დღეს არა მარტო მხოლოდ ჰობია ეს ჩემთვის, ასევე პროფესიადაც იქცა. შესაბამისად, ეგ ჩემგან მოსალოდნელია, ვერ დაკვირდებით, რომ აქ არ ჩავტენი მაგალითად. ანუ მართალია გავყავი და ვთქვი, რომ YouTube-ზე მხოლოდ ხელოვნება შეეხება ჩემი კონტენტი, მაგრამ პირობას ვერ გაცლებთ. ასე რომ არ გამოგჩეთ, ვფიქრობ, რომ ეს დამატებითი პლუსია, ამიტომ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი. ასევე გადავწყვიტე, რომ ხანდახან რაღაც კონკრეტული თემები ავიღო და იმაზე გეჭვრავოთ ხოლმე პროცესის დროს, რომ არ იყოს ვლოგი მხოლოდ პროცესი, რადგან მაგ ყველაფერს ვიაც ხედავთ და განსაკუთრებული ასახსნელი არაფერი არ არის, თუმცა დღევანდელ ვლოგს რახან პირველია დიდად არ დავტვირთავ და მოდი თან ცოტა ჩემი სტილი იყოს, ცოტა თქვენი გემოვნებაც და ლაპარაკიც და ეს ჩვენი სინთეზი გავაკეთოთ. ბოლოს უკვე ამ საყვარელ დათუნიებში სიყვარულით შევიტანე და ასე დასრულდა ჩემი კვირის ვლოგი. დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ და თუ გაგიხარდათ ჩემი დაბრუნება და ელოდებოდით თუ არა, არ დაგავიწყდეს ჩემი არხის გამოწერა იმისთვის, რომ არ გამოტოვო ახალი ვიდეოები, ახალი ამბები ჩემგან. მადლობა მხარდაჭერისთვის. ბედნიერი დღე.